ეს სტერეოტიპი, რომ პოეტი არის დაფასებული, ეს არის პოსტ-სტალინურ ხრუშოული ეპოქის ამბავი. Რომ პოეტს აქვს აგარაკი, პოეტი არის აკადემიკოსი, პოეტს შავი 24 ყავს და ასე შემდეგ. სანამ ცოცხლები ვართ, ჩვენ არ ვითვლებით, ვერ ჩავითვლებით კარგ პოეტებად. ეს არის რეალობა. ძველ წერილს სველ სიზმარს წვეთ წვეთ გიკითხავ წვიმას ძველ წერილს სველ სიზმარს წვეთ წვეთ მოგიდან ცას მოგიდან ზეს მოგიდან ზღვას და მოგიდებ ხელს რა დაფასებაზე უნდა ვისაუბროთ პოეზიაში როდესაც ჩვენი მკითხველები არიან ჩვენი შვილიშვილები ლიტერატურაც და ლიტერატურაში განსაკუთრებით პოეზია არის ექვემდებარება ამგვარ ხანდაზმულობას. აღმოფენილი ვიტრინის შუშები, ქუჩები, ძეგლები, ასფალტის მუშები, ხიდები, ტრანსპორტი, გაზეთის ჭიხური, ქუჩები ფართე და ქუჩები ჭიხები. ქალაქის თეატრი, ქალაქის მერი. ხელოვნება არსებობს მეხსიერებაში. ქუჩიდან, სახლიდან, შორიდან, თვითრინავის ფერადის ზოლიდან, ტელეფონის ზარიდან, თავიდან. ქალაქში წერილი მოვიდა წვიმს. ყველაზე კაი რეკომენდატორია თოთ ხელოვნებისთვის არის ადამიანის გული და გონება. ხელოვნება გადადის ადამიანიდან ადამიანზე. ქუჩიდან, სახლიდან, შორიდან, თვითრინავის ფერადი ზოლიდან, ტელეფონის ზარიდან, თავიდან. ქალაქში წერილი მოვიდა წვიმს. ჩვენი რეალობა იყო 90-იანებში სულ რეიდები. ან მაშინდელი მილიცია გაჩერებდა, ან ბირჟა გაჩერა. ანუ სულ რაღაც ბლოკპოსტი უნდა გაგეარა. სულ რაღაცა კითხვებზე უნდა გაგეცა პასუხი. არ ვიცი ჩვენ ეს დაუძლიეთ თუ არა, როგორ რა მეტამორფოზა განიცადა ყოველივე ამან. იცი, სამწუხარო რეალობა ის არის, ჩემი შვილის ამბებს რომ კითხულობ და რაღაცებს რომ მიყვება, მიჩდება განცდომ ეს არ არის ჯერ ბოლომდე დაძლეული ჩვენს ეპოქაში. ის სხვადასხვანაირად მოდიფიცირებს ეს იმპულსი. ყველა ეპოქა გამოცდილება და ყველა ეპოქა უნიკალური გამოცდილება. უბრალოდ ეს გამოცდილება არ უნდა დაგვავიწყდეს და ვაქციოთ რაღაც ტიპის რეფლექსია და არ დაუბრუნდეთ ამ 90-იანებში, რაც მთავარია. რისი ყველა ნიშანიც უკვე არის. მოდის გზა. ხმა. მოდის მზე. სხვა. მოდის ცა. ცა. სხვა. მზე. გზა. ეს იყო ჯერ საფსკავში. როდესაც წერა დავიწყე, როდესაც ჩავთვალე რომ ეს არის ჩემი საქმე, машин უკვე იყო სამოქალაქო ომი 91 12 წელი ას ძალიან ძიმე წლები იყო მახსოვს უშუქობა და ეს იყო ერთადერთი თავშესაქცევი რა სანამდეცაც მე რაღაცა ბუნებრივად გძნობდი კოოპერაცია თანამშრომლობა სხვა სხვა ადამიანთან მე მოდის ნელ-ნელა მაგრამ თავიდან ძალიან მარტო ხარ მოდი ჩამხედე ამ თვალებში შიგნით ტბები ჩაღამებული ყურეები მყუდრო დღეებით სხვის სიშორეში შუაღამეს უერთდებიან თვარეში ნავით გადასული მეთევზეები ძლივს მეტან ძაფდასავით მიაქანებს სადდასაით ქარი ჩვენ თვითნასწავლი ხალხი სწავლა ფაქტიურად ფაქტობრივად მაშინ არ იყო არც ერთი შუშა არ იყო აუდიტორიაში არც ერთი აუდიტორი არ თფებოდა კარგი პროფესორ მასწავლებლები ფეხით დადიოდნენ ქუჩაში თუ შეხვდებოდით ერთმანეთს ცოტას გავისაუბრებოდით შეგვწირდებოდა და წამოვიდოდით თითქოს უთვალავიდან წუთიდან წამიდან ძირს ფერს ხრის რძის გულიცემს მზის პირველი ეს სერიოზული პროექტი იყო ეხლა მახსენი ეს იყო 98-99 წელი თუ არ ვცდები რომელიც საინტერესო გამოდგა ნამდვილად ეს იყო თამაზ ვაშაკიძესთან ერთად როდესაც ჩვენ დავდგით თანამედროვე ბალეტი მოძრაობა რომელიც იყო სიტყვაზე ორიენტირებული კომპოზიტორი იყო გოგი ძოძუაშვილი ტექსტის ნაწილზე ან პოეზიაზე მუშაობდი მე და მოძრაობაზე თანამედროვე ბალეტზე თამაზ ვაშაკიძე ძალიან საინტერესო ამბავი გამოვიდა ეს პროექტი წავიდა მახსოვს მაშინ საფრანგეთში თუ აღწლები მე ვდგავარ ახლოს შენი ძველი სამყოფლის და მომის შენი ყოფნა არ მყოფნის
აი ამ პროექტიდან შევჭით უკვე გოგი და მე 99 2000 წელი ჩვენ რაღაცა სააბაზანო ოთახში ვიკეტებოდით, იმიტომ რომ მაშინ სტუდიები და ის რაღაცები ფუფუნება იყო სრულიად, რომ ხმა არ შემოსულიყო მეზობლების, ბებიების, სხვადასხვა ხმა, საყუფა ცხოვრებო ხმები, რომ რაღაცნაირად დაგვეხშო, ხო? რაღაცა იმეებს რა ქვია, პირსახოცებს და ტილოებს ტენიდით კარების ღრიჭოებში, რომ მაქსიმალური ეს ეფექტი მიგვეღო. უკვე 20 წელი შეუსრულდა და ამ გადმოსახედიდან ეს 20 წელი ძალიან დიდი იყო, მიუხედავად იმისა, რომ სტრაფად გაირარა. ეპოქის თვალსაჩინო ძალიან მნიშვნელოვანი 20 წელი იყო, ხო? და ეხლა რო უყურებ სიმშვიდე. რაღაცა სულ სხვა ეპოქა მახსენდება. სულ სხვა დრო, სულ სხვა ადამიანები და სულ სხვა ამბა. აი ეს იყო ეს პირველი ამბები, რომელიც დაკავშირებულია მაინც 90-იანებთან. სამშვენილ სამშვენებს სიმშვიდე დამშვიდი სულით ავს ჭურჭელი სულისვე. ჩვენ ვაწყობდით ამ ლიტერატურულ ხუთშაბათობებს, სადაც იმ დროისთვის ახალგაზრდები იყვნენ ავტორები, ხო, მაგრამ შეთაი მახსენდება ბესო ხვედელიძე, შოთა იათაშვილი, ლაშა ბუღაძე, მათ შორის მე, სიზმრების ნისლიან სამოსელში ვლინდები, ვშვიდდები და ამ დროს ჩვენ თხოვდით მაგალითად გურამდო ჩანაშვილს, რომ მოსულიყო და მოვიდა მუხრან მაჭავარიანი, მოვიდა ლიტერატურულ სარდაფში და ეს იყო დიდი კონტრასტი და შოკი ამავე დროს, ხო? მიხეილ ქლივიძე, მიშა ქლივიძე დადიოდა აქ, ვახუშტი კოტეტიშვილი და აი ეს კავშირი, ამ თაობათა კავშირი შედგა. მე ვდგავარ ახლოს შენი ძველი სამყოფლის და მაინც შენი ყოფნა არ მყოფნის. ბოლო პროექტი, რომელიც ჩემთვის ძალიან მნიშვნელოვანია, ეს იყო იგნი, რომელსაც ჰქვია ანგელარიუმი და რომელიც გააკეთა ანდროვეკუ. და მე ვფიქრობ, რომ ეს საინტერესო ციგნია. ციგნია როგორც შინაარსით, ისე ფორმით. ციგნი ორივე თვალსაჩინო საინტერესო უნდა იყოს. აქ არის 10 წლის განმავლობაში შექმნილი ლექსები, მაინც პოეზია და ხელოვნება, მაინც ეს ავტონომიური რამ არის. დამოუკიდებელი წყაროები აქვს თავისი არსებობისათვის. და მე რა ვიცი, ძალიან შეგნებულად მთელი ცხოვრება ვცდილობ, რომ ეს ავტონომიურობა შეუნარჩუნო ჩემ ხელოვნებას და პოეზიას ამ შემთხვევაში. ეგ არნიშნავს იმას, რომ ავტორი არ უნდა რეფლექსირებდეს ამბებზე, მოვლენებზე და არ უნდა ჰქონდეს სოციალური პოზიცია. განსაკუთრებით უნდა ჰქონდეს და ხელოვნება შეუძლებელი ამ თვალსაზრისით იყოს აპოლიტიკური. ის ყოველთვის პოლიტიკური. ყველა ტექსტს მსოფლიო ლიტერატურის ისტორიაში აქვს ჩემს ჩადა ამ პოზიციის, თქოში სახლობს ნაყოფი კლავ.